ესეგე 785 ხმიდან, ნაკედან 321000 ხმა მიიღო ერთ-ერთმა იმედის გმირმა 45.3%-ით 2015 წლის იმედის გმირი გახდა მაკა ბულეიშვილი. მაკა ბრავო! მაკა გილოცავ! მე შემაღლებელია, და მე მაპატრიო. მე ვტიროდი ტელეეკრანთან ბევრი საათი გუშინ. ნამდვილად მე ვტიროდი და მინდა გითხრათ რომ ჩატარდა რიგით მეხუთე დაჯილდოების ცერემონიალი და გამოვლინდა წლის გმირი 2015 მაკა ბულეიშვილი, რომელიც დღეს ჩვენი სტუმარია. სანამ შემოვიტყვი, რისთვის აიღო მან ეს ჯილდო. მაკამ 19000 ადამიანი განკურნა უანგაროდ. მე მინდა სტუდიაში დავპატიჟო წლის გმირი 2015 მაკა ბულეიშვილი და ადამიანი, ვინც ის მოძებნა, შემდეგ ფილმი გადაიღო და გაგვაცნო გოდერძი შარაშია. შემოგესალმები. მაკა კიდევ ერთ ორივე საში. აი ნელა. დაბძანდით. რა ვიცი, გმირის წოდება მიგიღიათ, ეხლა იქნება დაცემა. ღამე არ გიძინიათ ალბათ. გოდერძი გუშინ სრულიად საქართველოს ტიროდა. მე ვისაც ჩემ ახლობლებს, ვისაც ურეკავდი, ყველა ვიჯექით ნარიკონო ტიროდა და ტიროდა. ეს ნახეთ, მაგრამ შევახსენოთ მაყურებელს, ნარიკო იყო წამყვანი, ხო? ამიტომ და ძალიან ემოციური წამყვანი იყო, როგორც ყოველთვის ნახეთ. რა შეგზნება? აი, როცა ეხლა სხვადასხვა კონკურსში იღებ ამ, ასე ვთქვათ, ჯილდოს, სიმღერა თუ ცეკვა თუ სხვა მომენტია, მაგრამ აი გმირის წოდება რას ნიშნავს? შენის ცხოვრებისთვის პრიზის მიღება უცნაურია, ხო? გმირად. მოდით მოგვიყევით დეტალურად, აი გავიგეთ, რომ 19000 ანიკო ახლა აგვიხსა, მაგრამ რას ნიშნავს? იყო გმირი, რაღაცა ძალიან ისეთია. ანუ რას ნიშნავს იყო გმირი თუ როგორ? რა შეგნება? გაიგვიძა უცნაურია. მე და ხო ცოტა დაიბნე, მე მოყვები, არ მოყვება ამ ისტორიას, მისი ისტორია. რის გამოც მოგვეწონა, რის გამოც გადავიღეთ, რის გამოც მე აღმოჩნდა იქ, სადაც აღმოჩნდა. სხვადასხვა საშუალებით ვიღებთ გმირების ისტორიებს და მე პროდიუსერებთან ერთად ავტორები ვარჩევთ, ვინ უკეთესია, ვინ უფრო ისეთია და მე ყველაზე საუკეთესო ვარიანტთან მივდივართ გადაღებაზე და როდესაც მასთან პირველად დავრეკე ზარი, რომ გამარჯობათ იმედის გმირებიდან გაწუხეთ რაღაცა და ცოტა ხანი პაუზა იყო და მე მომიყვარო, ცოტა ვერ მიხვდა თავიდან, რომ ამ გადაცემაში რა შეიძლება, ხო, რა გააკეთა გმირული და მე რომ ვკითხე რომ ეს რომ ვიცი რომ რეგიონ 17-ზე მეტი რაიონი რა ყველა რეგიონში კონფლიქტის ზონებში ჩვეულებრივად ის დგება პარასკევს საღამოს სამსახურის მერე შაბათს დილით მის მეგობარ ექიმებთან, კარდიოლოგთან, ქირურგთან, ამასთან ერთად დგებიან, ხდებიან მანქანაში საკუთარი სახსრებით და მიდიან წინასწარ დაგეგმილ რომელიმე რაიონში, სადაც მოსახლეობა მოდის, ისინი მათ მკურნალობენ, უწერენ მერე რა პრეპარატები ჭირდებათ, ნაწილ პრეპარატს იქვე უტარებენ, გულის გამოკლებებს ყველანაირს. ერთადერთი მარტო სახლებში არ ატარებენ ქირურგიულ ოპერაციას, მაგრამ ძალიან დიდი საქმეა, მაგრამ მე როგორც ავტორი გადაცემის ჩვენ ის მუშაობს, მაინტერესებს გავაკეთე. აცალე ახლა თვითონ მოუყვები და ამასობაში აზრეც მოვა. ჩემთვის ის არ იყო მნიშვნელოვანი, რომ მაკა დაუშვათ ამას აკეთებს უსასყიდლოდ და რაღაც. ჩემთვის სხვა უფრო მნიშვნელოვანი იყო იმ კადრებში, როცა მისი ფილმი გადავიღე. როდესაც მოხუცი ქალბატონი წევს ბოლო 3 წელია ძალიან ჩაბნელებულ ოთახში, სადაც შეშიშ ღუმელზე თბება და ოჯახის წევრები სხვა ოთახში ცხოვრობენ, რომ ასეთ ქალს ყელზე და კისერში აკოცო ექიმმა, ეს ჩემთვის ცოტა უფრო სხვა დამოკიდებულება და რომ მოეწერო. ხო, მაგრამ დიდი მადლობა. ის მარტო არა, რომ ამას დაუნიშნავ, დანარჩენი მოკლა. მაკა, 19000 ადამიანი, რომელიც თქვენი ხელით განიკურნა. ეს არის საოცრება. რატო დაიწყეთ ეს საქმიანობა? რატო გადაწყვიტეთ, რომ აი დღეს უნდა ავდგე და ასე უსასყიდლოდ მკურნალო ადამიანებს? როგორ დაიწყეთ? ან ალბათ დამღლელი კვირის მერე, ხო, სამუშაო კვირის? რა თქმა უნდა, ეს 19000 ადამიანი აქვე ვიტყვი, ეს იყო ერთი წლის წინ, როდესაც ჩვენ ფილმი გადავიღეთ. თუმცა ამ ერთი წლის განმავლობაში დღემდე ჩვენ არ გავჩერებულვართ და
ეს რიცხვი ემატება გადარჩენილი ადამიანების და მართლა მე ძალიან მიხარია, რომ მე და ჩემმა მეგობრებმა ეს შევძელით. ანუ რა თქმა უნდა ეს იდეა იყო, ჩემი იდეა იყო. მე ვცხოვრობდი უცხოეთში, იქ რაღაც გარკვეული პერიოდის განმავლობაში სწავლობდი და მუშაობდი კიდეც, კერძოდ გერმანიაში კლინიკაში და ყოველ დღე იქ ცხოვრების ყველაზე დიდი სურვილი რაც მქონდა ნამდვილად ის იყო რომ საქართველოში დაუბრუნებულიყავ. მინდა თამამადქა რომ მე ვერ გავძელი საქართველოს გარეშე, ეს ნამდვილად ასეა, იმიტომ რომ მქონდა ყველანაირი საშუალება რომ მე გერმანიაში ძალიან დიდი კარიერული წინსვლა მქონოდა და ამის პრობლემა ვიღე როგორც ექიმი მე იქ მუშაობდი და ამის პრობლემა ნამდვილად არ მქონდა. მაგრამ იქ როდესაც ეს მომივიდა ეს აზრის დახლობით სამი თვე ვფიქრობდი ამაზე როგორ უნდა გამეკეთა გერმანიაში გადაწყვეტილი გარდა ადამიანებს. დიახ. და აი როგორ გამეკეთებინა ეს, როგორ მომეხერხებინა, იმიტომ რომ მოგეხსენებათ ახლა მე ესეთი ფინანსები არ მქონდა, რომ მე შემძლებოდა ის, რომ მე ხა სოფელ კარდაკარ ამ ადამიანებისთვის. ძვირი არის მედიცინა ზოგადად. იცით რა არის მედიცინა ძვირი კი, მაგრამ ახლა სხვა თემაზეა ლაპარაკი. აქ ხო უნდა ჩახვიდე, ხო უნდა მიგადადგა, ხო უნდა მიეხმარო ამ ადამიანს შემდგომ, ნუ რაღაცა გარკვეული ნაწილი მედიკამენტებისას თუ არ წაიღე რაღაც მაშინ ამ შემთხვევაში იქ იმდენად მძიმე მდგომარეობები მხვდებოდა კიდე ამ ორი წლის წინ ზოგიერთ სოფლებში სადაც ადამიანებს ელემენტალური საარსებო საშუალებაც კი არ ჰქონდათ და წამალზე ზედმეტი იყო საუბარი და აი დავბრუნდი 2013 წლის მაისში მე დავბრუნდი საქართველოში. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მე მქონდა იმის საშუალება და არც ეხლა არ ვაღიარებ იმას, რომ ეხლაც არ მაქვს, მე ეხლაც მაქვს მოწვევა და ეხლაც შემიძლია რომ წავიდე, თუმცა მე ასა და არ წავალ. არა, მე საქართველოსთან არ წავალ. ამიტომ მაგარი ოჯახი როგორ გედგათ აი ამ გეგმების განხორციელებაში გვერდში, იმიტომ რომ მართლა მთელი კვირა როცა ესე მუშაობ, დედა და იქნება თუ არც თქვენი ოჯახის წევრები, მე ძალიან რთულია კიდე ხო, შაბათკვირა მეაბა აი ასეთ რეჟიმში არის. ხო, სახში არასდროს არ ხართ. აი გასაგებია რომ თქვენ გაგიჩნდათ ეს იდეა მარტოს, მაგრამ შემდეგ იცით რა ის მე რომ დავბრუნდი თუ არა, სავარაუდოდ ერთ კვირაში უკვე მე ეს იდეა გავანდე ორ ადამიანს, ჩემს ორ მეგობარს, მათ შორის ერთი ჩემი აი ნამდვილად ისეთი ახალგაზრდა ადამიანია, ექიმია, კარდიოლოგი, რომელიც აი ფილმშიც არის გადაღებული, მომანტანთ არის. დიახ და იმ წუთშივე ესე იგი მე გამიკურდა, იმიტომ რომ როდესაც ადამიანი ამას რაღაცას იდეას იტყვი და იმას იმ წუთში ვიღას დაეთანხმება, ეს ძალიან საინტერესო თემაა და მითხარ რომ იცი რა, მე ამას ერთად გავიაროთ ეს თემა და შევთანხმებით. ანუ კოლეგებს გაანდეთ. კოლეგებს გავანდე, მაგრამ მე რომ გითხათ ხა ის რომ მასიურად პირველივე ამ ჩემი გაჟღერებულ ამ იდეას მოყვა ძალიან დიდი გამოხმაურება არა, იმიტომ რომ მოგეხსენებათ უბრალოდ ეს კითხვა იყო თქვენგან რომ სასტიკად დატვირთული სამუშაო დღე გვაქვს ჩვენ და მე კლინიკა შიც შეიძლება ასე ითქვას, რომ მე დილიდან 8 საათამდე სამსახურში ვარ და უზომოდ დატვირთული გრაფიკი მაქვს. ხალხთან მაგალითად რომ კლინიკაში პაციენტი მოდის თავის ფეხით. თქვენ დადიხართ რეგიონ. როგორ გაგნებენ ამ პაციენტებს, ან როგორ არჩევთ პირველი ვისთან მიხედოთ? კონტაქტზე როგორ გადიხართ მათთან? ესე იგი რა მოხდა? პირველად პირველი 1 და 2 თვე როდესაც დაიწყეთ, ხომ ცოტა ჩამოუყალიბებლები ვიყავით, თან აპარატურაც არ გქონდა. ეხა წარმოიდგინეთ მე რაღაც პორტატული თქვა არ გქონდა, მე მქონდა რაღაც ამოვიღე გერმანიიდან, აი ამ ახალგაზრდა ადამიანმა მომიტანა თერაპევტი ვარ. ეხლა მომიტანა ამ ახალგაზრდა ადამიანმა, რომელიც ახსენებ ბატონმა მურმანმა მომიტანა, შემდგომ სახში ჰქონდა მას კიდევ აპარატი, სულ რაღაცა ორი აპარატი ჰქონდა ელემენტალურად, რომ გავაკეთებინა. ეს იყო ის, რაც სოფელში არა აქვს, ეხოსკოპიის აპარატი, ეხლა ხომ გესმით და კარდიოგრაფიის აპარატი და ეს ორი აპარატი რომ ჰქონდა, უკვე მომეცა იმის საშუალება, რომ ხო რომ რაღაცა დიაგნოზ დავდები. ნუ ამას მოყვა ისო ლაბორატორია შემოგვიერთდა. ამას მოყვა უკვე ამას მოყვა ის რომ ექიმები თვითონ მოდიოდნენ, უკვე მოდიოდნენ ჩემი კლინიკის ექიმები. უკვე ბოლოს მოხდა ისე რომ 38 ადამიანი ჯგუფი იყო უკვე. დიახ და უკვე ისეთ სიტუაცია იყო, რომ ამათი გადაადგილების პრობლემა იქნებოდა. სადო მოჭდა ვინმე ვინც დაგეხმარებოდა და იმდრო იმ აპარატის მუშაობასაც თანხაჭირდები მთავრობა, ანუ დაბინავება აღამი დარჩენა. იქით რა მაინტერესებს? აი 2 წელია თქვენ ახსენეთ რომ 38 კაციანი ჯგუფი თან ექიმები გადაადგილდებით მთელ საქართველოს უვლით
ასე უვლით პირდაპირ მნიშვნელობით. ჩანდაჩი სამინისტრო თუ დაინტერესდა თქვენი ამ პროექტით. იმიტომ რომ ეს ხო არ არის ცოტა საქმე, რომ თავი ანც დასვენების დღებს წი, ანუ რეალურად თქვენ აკეთებთ სახელმწიფო საქმეს, ხო? მაინტერესებს, აი ვინმე გამოგეხმაურა თუ არა, აი შემოგთავაზა თუ არა და არ არის ეს ჩანდაჩი სამინისტრო, მე ვიცი რომ ეს ჩანდაჩი სამინისტრო მიცის, იმიტომ რომ როდესაც ჩვენ დავიწყეთ პირველი 6 თვის მანძილზე ქონდა გაკეთებული ეს გასვლები და ძალიან ბევრი რეგიონი იყო. წარმოიდგინეთ, არ გავჩერებულ ვარ ხანდახან ვეღარ ვძლებთ ფიზიკურად რომ ყოველ შაბათ-კვირას გავიდეთ, იმიტომ რომ კიდევ მეორებ ის ჩემი მეორე მეგობარი და ის ხუებიც არიან სასწაულ გრაფიკში, ანუ შეუძლებელი ღამის მორიგეობის მე ადამიანი რომ შაბათს კიდევ ან პარასკევს ღამე რომ მიდიხარ 8 საათიან გზაზე, მაგალითად მივდივარ ჩხოროწყუში, სადაც გზა არ მთავრდება და ჩადიხარ ღამის 2 საათზე და დილას 9 საათზე გელოდება 500 ადამიანი. ეს არის აი რაღაცა ძალიან გესტიმული იდეა, მგონია რომ აი ჩვენნაირ პირობებში ჯანდაც ანუ ხალხი და კი არ მიდის სალაკოპოში, სალაკოპო მოვიდა შენთან სახლში და ჩემი იდეას მოწმობთ, მე იდეა მომეწონა ამაში და მე რაღაცებს სირთულეებს ძალიან მარტივად ვეკითხებოდი, მაინტერესებდა და თუ სირთული არ არის რაღაცა რაც არ უნდა კარგი იდეა იყოს, მას სირთული თუ არა ხავს ჩემი მაყურებლისთვის უინტერესოა, ნუ კაი იდეა არის, მაგრამ ბარიერი თუ არ არის უი საღებათაც უინტერესოა და აი კადრები რაც გადის ეხა იქ თოვლიან სოფელში ვიყავით, აი ამხელა თოვლი იყო და თან თოვდა რომ ჩავედით და ამბულატორია წარმოგიდგენიათ ხო როგორია ხის პატარა გადახურული ისეთი ლამაზი და ესენი მანქანით რომ ჩავიდე მე ჩვენ ჩავედით და რომ გადმოვედით აი ხა და ძალიან ციოდა და პირველი რომ მოვიდა და გეუბნება აქ ეხა ზამაღალ ისეთი თოვლიაო და ხო არ გცივათო ამ ფეს დავანთებთო არ რაღაცა და ეხა ქალი რო გეუბნება რომ შენ ხო არ გცივა და ბუხარს დავანთებ და არინერვიულო ცხელი ჩაიზგექნება და რაღაცა რანაირად უნდა თქვა რომ კი იმცივა რანაირად არ მცივა არა მაგრამ როგორ გეკადრება აბა საწავიდეთ ეს უფრო მნიშვნელოვანია ვიზუალის თვალსაზრისითაც მეტი ობიექტურობისთვის, მეტი რეალურად აღქმისთვის რაღაცა ისტორიის, თორე არის ერთი ამბავი რომელიც ანახავს ძალიან მაგარია, როდესაც მაკას 19000 ადამიანი ყავს მონახულება და ზარების ეს ამას მაყურებლის ხარდაჭერა რომ წელია გადაცემა არის ეთერში, სხვადასხვაგან ჩაგვიტარებია გამართულა დაჯილდოების ღონისძიება, მაგრამ აი დღეს დილით შემოქმედებითმა ჯგუფმა რომ დავურეკეთ ერთმანეთს ვერ ვაპარაკობდით ერთმანეთში, აი დავრეკეთ ზარები ერთმანეთში და ერთმანეთს სიჩუმეს უსმენდით ტელეფონში და რატო? სიჩუმე იყოს, მაყურებელს ვეტყვი, ძალიან ცოტა დრო გრჩება. უპრეცედენტო დიდი რაოდენობა იყო ზარების, 800000-მდე ზარი და დაახლოებით 100000-მდე მოკლე ტექსტური შეტყობა და აქ მე უნდა თქვა ძალიან დიდი მადლობა გვინდა სპონსორებს, ჩვენ წინასწარ დაგეგმილი ქონდა ვის რა უნდა ეჩუქებინა. ხო, რა შეიძლება სპონსორი? არა, არა, სხვა რამის ვამბობ. წინასწარ დაგეგმილი ქონდა ვის რა უნდა ეჩუქებინა, მაგრამ უფრო მეტი და სპონტანურად დაემატა და ხელსებენ ჩემიც გამოაცხადეთ, ეხა 5000 ლარს ევაჩუქნე, 10000 ლარს ჩუქნე იმას და აი ვერ ვასწრებ რომ კიდევ ერთხელ მაკას არ ვუთხრა რომ ეს ხალხის უზარმაზარი სიყვარული რაც თქვენმა საქმემ გამოიწვია ეს არის ალბათ თქვენთვის ყველაზე დიდი ჯილდო მე მინდა ვუთხრა მადლობა პირველ რიგში ყველა იმ ჟიურის წევრს რომელმაც აი ამ ეს გადაწყვეტილება მიიღო მთლიანად იმედს პირადად იმედის იმედის გვირების გადამწყვეტილებით და ყველა იმ პაციენტს ყველა იმ ადამიანს რომელიც გუშინ მთელი საღამო იჯდა ტელევიზორთან უყურებდა აი ამ შესანიშნავ გადაცემას და დღეს შეჩერებულა ჩემთან ზარები უამრავია, მე ვარ ბედნიერი, იმიტომ მე დამირეკე საქართველოს ყველა მხრიდან და ყველა ის ადამიანი, ვინც ჩემთან ერთად იყო გუშინ, ანუ ის გმირები. ყველაზე ბედნიერი ვიყავი გუშინ, იმიტომ რომ მე ვიყავი ყველაზე ღირსეულ ადამიანებთან ერთად, ვინც კი მეგულება საქართველოს. დიდი მადლობა მაგალითად. ძალიან დიდი მადლობა. გადამდები იყოს თქვენი სიკეთე, შეგეძლებინოთ ასეთი მოტივაციით, ენთუზიაზმით. მადლობა და წარმატებებს.